გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ GTA 5 Online-ს ირაკლისთან ერთად. მოგესალმებით ყველას. და დღეს იკუშ უნდა ვიყვეთ გიჟები, ანუ საგიჟეთიდან გამოქცეულები, ეს არა იგივე, მოდივარ გიო. მამადიათ ბიჭო, ცუდად თავარ ისევ. ვერ გამოკეთდი ბოლომდე. მოვიდა. მოიპარე ეგ მაინც? ბიჭო, აუ შენ რა გიჟი ხარ. გამოვიქეცი ძმა. ბიჭო, რა ხდება ბიჭო, ე? ექიმებმა ხო არ დაგინახეს იკუშ? გიო. ჰა? იქ რო გამოდიოდი გაიგე? აჭკები წავართვ ერთ კაცს გაიგე და დათმანები აჭკები ეგრე გამოვედი რა. ე. დოდო ექიმმა ხო არ დაგინახა? არა ბიჭო, ნაირამ დამინახა, მაგრამ რაღაც შვილს შემამჩნია რა. ხო. ნაირა. ბიჭო, იკა ეხლა შენ ნორმალური გგონია ეგ ძმა, აქ ფაქტები რომ უნდა ვტოვოთ? მილიციელი აქა ბიჭო. ბიჭო, მაგას არ ვიძახი, მოიცა ელეგანტურად მივალ, ე, არ შეიმჩნიო, კაი? ოპ, გიჟები ბიჭო. ირაკლი, წავედით, წავედით სანამ დაუძახის. რატო მოკალი ე? ბიჭო, ფაქტი, ბიჭო, გვეგრევე, ხო ბიჭო, მოგვიკითხავდნენ რა, გაიგე, ხო არ დაგინახია თეთრხალათიანებიო, გაიგე? წავედი, წავედი, და ეგრევე ჩაგვიშვებდა რა ძმაო. და დავაი, წავედით, წავედით. ბიჭო, ეხლა ახალი გამოქცეულები ვართ, ბიჭო, საგიჟეთიდან და მაღუთი გვჭირდება, იკუშ. ჰა? მაღუთი გვჭირდება, ძმაო. ხო და ბიჭო, იცავ რა. თამან კოკა-კოლა ვიყიდოთ, მაგრამ ფული არა გვაქვს. რასაცმელიც ვიყიდოთ რა, ჩავიცოთ რა. თორე ესე გვიცნობენ, გაიგე, მილიციელები და. ბიჭო. არა დო. ესე ვითომ ეხლა ვიბანავეთ ე და გამოვედით რა. რას გაიგებენ ისინი? თუ საგიჟეთიდან გამოვიპარეთ ი რა. ხო, მაგრამ გაიგე? მაგ რასაცმელები მაინც ჩავიცავთ ბიჭო თორე. ეს შანსი არა. რასაცმელები კიდე მოსულა. ბიჭო, მიდი რა კალონკასთან მაგათ ეხლა ცოტა მაყუთი ექნებათ ლომო. გაიგე? არა. მიდი. ცოტა ბატ სიგნალს გამოვთო რა. ხო, ბიჭო, ეხლა თორე ეგრე იეჭვებენ, გაიგე? გაიგე იგუშ. მაგრამ ბიჭო, ეგრე შეიძლება ექიმიც ეგონა იგუშ. გაიგე? შენ ეგონე მე რულზე ვზივარ. ბიჭო, მე გადმოხტები, იმიტომ რომ გიჟი ვარ, ბიჭო, აი ესე. მოიცა, გავძარცვო და გამოვალ, ე? გიო. შენ? ხო. ხრჩ. თუ შენ გაიტან. მიდი, მიდი, შენ გაიტანე მაშინ, ძმაო. ფული! დროზე ფული, ბიჭო. ფული არა გვაქვს. მოიცა, ეგრევე მოგიყენებ, ძმა. არა. ძენ ძენ მოიცა და. დროზე ფული არა გვაქვს, დროზე. მოიცა ძმაო, მოიცა, არ გამოხვიდე, როცა გეტყვი მერე გამო. რა. აი ესე რა, რო ეგრევე გამოხვალ და ეგრევე შეხვალ, რა ძმაო. 1700 გვაქვს, გიო. დავაი ჩაჯდა. ვერ ავჯდები, ბიჭო, წადი, მიდი. ჩაჯექი. ჩაჯექი თუ ვერა? ჩავჯექი, წადი. მოგდე ცეცხლი გამიხსნა, ბიჭო. გამყიდველი ბიჭო. ცეცხლი გამიხსნა ბიჭო. გიო, წადი. მოიცა ბიჭო, საგიჟეთიდან ტყუილი კი არ გამოვიქეცი ბიჭო. ჰა? აი გადატუსო. ა მიმიშვერთ ჩემი რა. სად არის? ბიჭო, ეს ვინ არის? წამოდი ბიჭო, მალე, წამო. სად არის ბიჭო? საგიჟეთიდან ტყუილა კი არ გამოვიქეცი. გადაგბუგავ თქვენი. ირაკლი, სადა ხარ ბიჭო? მალე, მალე, მალე. მიშველე სადა ხარ? მალე, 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 დაჭი. ირაკლი წავედით, ნუ გაჩერდები ბიჭო, წავედით ჩემი. მიდი იკუშ. მიდი თორე ხალათი გამიციხეს. ჰა? წადი აეროპორტში ბიჭო, წადი. იკუშ. აუ ბიჭო. სერიოზული პრობლემები ბიჭო გაგვიგეს ე. იკა გაგვიგეს. მითხარი ჩავიწოთ რა. აუ გაჩერ მე დამსვი რულზე და მოდი შენ უკან დაჯექი და ეგრე ჩახოცე რა ძმა. ჰოპა! დავა იკუშ. მიდი და დაჯექი. წავიდა. მიდი და მაგათ მიმიხედე რა ძმაო. წავიდა მიადგი მიდი. დავაი შეუბერე ლომო. დაუშვი უკნიდან. ავიღოთ და მოშინა იცოდე. ცოტა სერიოზული რამე აიღე. აეროპორტში წადი. აი მე როგორ ამტკივარ. ჰა? აეროპორტში. მიდივარ ძმაო. ეგრეა, ეგრეა აეროპორტი. აა მონიშნული აქა გაგდა. აი იცო მოვა. აუ რა ტიპი ხარ იკუშ? სულთა გიჟი ხარ ძმაო. გაიგე? მოატრიალე? საგიჟედან გამოქცეულსა გიხარ რა. სად მოვატრიალო კაცო? მე გაიგე. მან რატო იყო მონიშნული ირაკლი? მაღაზია იყო მალე გავაფსიდე. ვაიმე ბოდიშით ხალხო ბოდიშით. მიდი, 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 არ გაჩერდი, არ გაჩერდი, თორე მესრულებ. იგუშ. ეს უნდა ჩამოვაგდო ეს წა. ბიჭო, ცოტა ხალათი შეგიწითლდა ძმაო. გაიგე? და მაგიტო ძმაო რა. ხელს წაგახმარებ რა, ლომო. ხელს წაგახმარებ ძმაო, მოიცა სად არის ჩემი დამბაჩენი. ბიჭო, სად ნახე კიდე გადავცდი. ამის ბაბოც. რა არის ე? ლიმონკა მინდა, ბიჭო, კიდე გადავცდი. შენ არ გინდა, მიდი, შენ რად გინდა, მიდი ისეთი. შეხე, შეხე, იკუშ! რა გიჟი სასწრაფო მოვპარეთ, ე? ბიჭო, გეუბნები, დოდო ექიმმა თუ დაგინახა და გვერხეოდა. დაგერხეოდა ძმაო. ბიჭო, არა და ძალიან დაძაბული ქალი აქვს ცხოვრებაში ძმაო. გაიგე? ძმაო. მაგას სერიოზული პრობლემები გვაქვს. ჰა? ეგრევე ეწყობა. ბიჭო, ეგ სულ კაკუჩი დაგვცემდა ხოლმე როცა ჩვენ ერთად ვიყავით. გაიგე? ნიკუშ. შენც ხომ მოგვხვედრია მაგის კაკუჩა? აბა რა, ძმაო. მთა ფეხებში ეგრე. ო, თან შვინდისა იყო ბიჭო. არც ეტყდებოდა, იღუნებოდა ეგრე. დავკარგეთ ძმაო? გადახდი მა. ელეგანტურად არ შევიდეთ? აა ელეგანტურად რა ვიცი ელეგანტურობა. მაქვს ვახ, დავკარგეთ ნიკუშ. აა აზრი არ არიან რა. გოიმები არიან ხო გოიმები ბიჭო. გიჟები ჩვენ კი არა მე მგონი ეგენი არიან. აუ აუ, კარგ ამბობი მაინც იყოს. ჰა? წარწყალი მანქანა რა დღეს ჩავაგდე. ეს ვის წავართვი ე? ვისა? რა გააკეთე ბიჭო? აა! ბიჭო, გიჟი ვარ მეთქი, ვერ გაიგე? მოდი დაჯექიკა, მოდი. მოდი ლომო. ე, აიღე ერთი ვერტალიოტი, თვითმფრინავი აიღე შენ, ე. ია, მე მეორეს ავიღებ იმას. მიდი. ეგ უნდა გააყენო მე მგონი ცოტა იქით, ე. არ უნდა ეგრევე გამოვა, ძმაო. დააგორებ? აბა, ეხლა უყურე. დაგორებით იქ ქება შენ თვითმფრინავი, ე? ეხლა უყურე გიო. <coughs> ჰაირა. ვერ აზრს. ბიჭო, დიზელზეა იქ ხო გეუბნები. გითხარი რამდენჯერ გითხარი ბიჭო, ბენზინზე გადააკეთე ჩემი რა როჟა ხართო. წავიდა. დავაი იკუშ. ეხლა როგორც საგიჟედან გამოქცეულები ვართ ძმაო, ძალიან ბევრი გიჟობა უნდა გავაკეთოთ. რას აკეთებ თო? აუ მაგარი გიჟი ხარ ბიჭო. აუ დღეს წამალი არ დაგილევია იკუშ. კაი რა. შენ დოზა არ მიმიღია გიო რა ვქნა მოპატიე რა. ბიჭო. მარტო აზრი არა ვარ ბიჭო რა გავაკეთე შენ. მოიცე, სადა ხარ ე? შიგნითა ვარ. ბიჭო, მოდი ჩემ. გიჟი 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 გიჟ პატივს ასცემ ძმაო, თუ აქ ახარ გაგიყოლებ. გაიგე იკუშ. დავაფეთქო ეს ყველაფერი. რას აფეთქებ ბიჭო, მეც არ მიმაყოლო ე? იკუშ. არ მიმაყოლო რა ძმაო. ბიჭო, ეს რადიო ნერვებს მიშლის. ეს უნდა ვაფეთქო. მოიცა, აი აღარ ააფეთქო თვითმფრინავები რა. აღარ არის თვითმფრინავები ე. დაჯექი. დაჯე რა ძმაო. აუ რე. რა. ბიჭო, შენ ადრე ბრუს ლი იყავი თუ რა გჭირს იკუშ? წავიდა გიო. წავედით ძმაო. აგე იქით არის. აუ მაგარი გიჟი ხარ ძმაო ჩემ ტვინში. მოდი გამიყოლე ბიჭო. გამიყოლე. ირაკლი, არ გამაგიჟო ხა, თორე გესწრები. ძმაო, რა ვქნა რა. ბიჭო, მილიცელები მომდევენ. დავს ვეღარ ვაკონტროლებ, გიო. დაჭ. დაჭ. ეხლა რა უნდა დავჭავი? აუ, რატო არ გაგო? რას აკეთებ ბიჭო, აუცი, გადი ბიჭო. არ გენდობი. პაკრიშკაზე იხადა. ირაკლი, პაკრიშკაზე იხადა, ე. უყურე, პაკრიშკა გაზრა ჩემი. წამომაქანა უმალ მას ბიჭო წავედი. მალე მალე მალე. სად არის? მოდი, მოდი, მოდი. ბიჭო, მაგათ მანქანა აახიეთ, ო. რა პონტში მოვიდნენ, ჰა? მეტი ჯოხო ბიჭო მე დაცენტრილები ვართ რა. სერიოზული გიჟები ვართ, ბიჭო, მილიცელებსაც კი არ ვარ. დაჭა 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 გიო. ოიცაჩ. დავაი, წავედით, წავედით იკუშ, ნუ ყონდები ძმაო. ვაიმე. დაჯექი იკუშ. დაჯე რა, იკო. არ მინდა რა, მე მეორე წავედი. რა დავაი, წავედით იკუშ. წავიდა ლომო. მე წავედი ლაინერი უნდა. შენი როდის აფეთქდა? ახე რა, ორივე ისა აფეთქა თვითმფრინავი. აქეთ მოდი, აქეთ, აქეთ, აქეთ. მანდით მოვდივარ ძმაო. გავაძრე გიო ერთი უკვე. ერთია თუ ორი? ერთი. მოდი მალე. ბიჭო, მანდ ერთი როა, მეც ხო მინდა. მოდი დაჯექი რა. მალე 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 მალე. <coughs> ბიჭო, მე როგორც გიჟი ვარ, ამით წამოვალ რა. რეისი მიდის მალე. გაიგე იკუშ. აი აჰა რო გეიქნი. ბიჭო, საგიჟეთში ესე თვითმფრინავით გადავყავდით ხოლმე, საგიჟედან საგიჟეთში რა. გაიგე ძმა. ეს თვითმფრინავი ძალიან მიყვარს მე. ეხლა უყურე. სად სად გავიჭიდი ამას უკვე? ტიტანი გაიჩიტა ბიჭო მანდე. ირაკლი წავედით ლომო. წავიდა. მოდი. ირაკლი. წავიდა. ირაკლი გადი გადი. გაიცი ბიჭო იქით ჩემი აუ კაიტო. ბიჭო ამხელა ჯართი მოყავს ძლივს და კიდე წინ მიდგება თო თავს პატარა ხვლიკი იმით. ჩვენი ისეთი ვერ შევასრულეთ ბიჭო. ღადაო. აუ ჩემ. ე ბიჭო. ამას წაართვი მანქანა. ბიჭო ამას ხო იცნობ ე? ბიჭო ეს არ იყო იმას რო გიკვეთებდა ე შაბსა. კი, ვღაშო, დაჭი მოდი. შაბს ცოფიანებს ვუკეთებ ბიჭო. არა, ბიჭო, ერთხელ ის გამიკეთა მე რა. ძახცს რო ცრიან ხოლმე, ხო იცი? ცოფზე რო ცრიან ხოლმე ძახცს, ხო იცი? ხო. მაგან ერთხელ ის გამიკეთა და ხო და მაგიტო ავახიე სიფათი ბიჭო. რა. გაიგე? იკუშ, მაგიტო ავახიე ძმაო სიფათი რა. იმის მერე თავს. აი მან. რა. აუ, მან დამტოვე რა ძმაო რა. მე იმედში. დაჭი. კაი, კაი, ხო დაჭი. ბიჭო, გეჟე ვარ მეთქი. რა შეხედე ძმა? რას აკეთე ბიჭო? ვა, ეს ვისია? მოდი ძმაო ჩაჯექი. აა, მეთქი შენია ოქროსფერი, ე. კაი, ჰა აღარ ისაქნა. აი ესე ძმაო. აბა ჰე დაგტოვე. აუ, კაკაო რა. ასე შეხვდებით რა. აჰა, მიდი ლომა. გაიგე ძმაო? მიდი ახლა რა იკუშ, რა კარგად ატარე რა ძმაო. ბიჭო, წამალი დალიე დილას ტო. ჰაი. ო, ამ წუთას დავლიე კაცო. ხო და მაშინ დაწმრებული იქნებ. წავედა. ბიჭო, აღარ ამაფეთქო თორე დოდო ექიმს დაურეკავ და სახეს აგაცლეს ისეთ. გაიგე იკუშ? რა უყურე? რა გავაკეთე? აუ, ამან ვაფშე რა. ირა, ესვრიან ბიჭო. ირა, მე დამავ ალაჰ აკბარი ჩაატარე. მე დამავიწყო წამალი დასალევი რა. ჩვენი მენა ალაჰ აკბარი ჩაატარე. ეხლა იმ მენა შენ მოგაკეთე. არა და რა მონდომებული იყავ მაგ მისაღებით? გაეგიო. არა და რომ ეგ უმკანი ეგ იყო პრიკოლი. არა, შენი მოკვლა არც მინდოდა, ეგრევე თვითმფრინავს დაუმიზნი რომ არ ჩემი იყავი, ე. გიო, შენთან მოვდივარ, გიო. სადა კაცო, მე შინით შემოვდივარ ლომო. მოდი რა გამიყოლი ვახჩ. ბიჭო, ეს ბოძი სადღაც ამიშენეს ახ, ხო, რამდენჯერ უთხარი მოხსენით მეთქი. სერიოზული პრობლემები მაქვს მაგ ბოძთან, ირა. აი, იღე უკვე? თავს ვეღარ ვაკონტროლებ. ვა, რა გაიჩი? თავს ვეღარ ვაკონტროლებ, მე გაიჩი ეგეთ გაიჩი. რას აკეთებ? აუწი ბიჭო. აუ! აუ, შენ ზაღო ბიჭო. არა და ამათ რაღა უნდა და აფრენა ჯერ. ბიჭო, ესენი რა დაძაბულები არიან ცხოვრებით, თო? რა სადა ხარ ე, გიო? ბიჭო, ერთი მილიციელია, ძალიან დაძაბულია, სერიოზულად აქვს ნერვები გაფუჭებული ირაკლი. სადა ხარ ე? შენთან მოვდივარ. იგუშ. ხო. სადა ხარ, მოდი ე? დავეთა, შენ მოგდი, მიდი. მოდი ძმაო. სადა ხარ, დაგინახო ერთი. ე, ბიჭო, რას აკეთებ შენ? ირაკლი. აუ ბიჭო, წამალი მიიღე რა. სწორი აქ ალაჰ აკბარ ჩაატარე. აუ მილიციელებო. შენ სადა ხარ, იკა? აუ, შენ დაჯექი მე მგონი. ო, იკუშ, როგორ ახ? ბიჭო! აი. აუ, ჩემი რა. აი. ჩამოვარდა ბიჭო. ბიჭო, არ მინდა შეგ დაგჯახებოდი, გაიგე? ელო. აუ, რა არ მეჯახარ იკუშ, კაი. შენთან მოვდივარ ძმა. აუ. დამელოდე, მანდ უნდა დავსვა, ეხლა უყურე. მანდ დამელოდე. სად უნდა დავსვა ბიჭო, აეროპორტში ვარ, ე? მანდ დამელოდე, მანდ უნდა დავსვა იმენა ძმაო. ბიჭო, ლოს-ანჯელესის პრეზიდენტი რომ მოვიდა იმი ლიმუზინით ხო გახსოვს? ხო, ბიჭო. აი მაგ ადგილზე ვარ. დაჯე ძმაო, ეხლა უყურე, აი იქ სვაო რა. სადა? ბიჭო. ბუმ! ე. ბიჭო. ე. დამარტყა ირაკლი. გაჩერე მანქანა, ბიჭო, გაჩერე. დამელოდე რა გიო რა. მოდი, მოდი. გიო, ეხლა ჩავჯდეთ გიო და დიდ მთაზე დავჯდეთ, გინდა? ჰა? ვერ დავსვათ იქა რა. სადა? დიდ მთაზე? ხო. აუ, წამო ბიჭო, გიო, ბიჭო, საგიზეში რატო ჩაგვაბარეს, იცი ხო გახსოვს? ესეთ გიჟურ რაღაცებს რო ვაკეთებდით. დაგვინახა დოდო ექიმმა და დაგვიძახა, მოდით აქ თქვენო და როცა მივედით, ირაკლი გვითხრა თქვენ სერიოზული გიჟები ხართო ძმაო. წავედი, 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 წავედი. დაჯე, ვინ დაგცხრილა გიო რა არის? შენ გააღიზიანა ბიჭო. წავიდა, მიდი გიო. და ორივე მოვიბაროთ ისინი, ის დიდი ის რა, ლაინერი რა ის. აუ ჩემ თუ არ დავსვა იკუშ რა. თუ არ დავსვა მე ვიყვე გიჟი ტო. ეგ არაა. რა გააკეთა მან, აი იმები. ჩემი რატო ააფეთქ? აუ არა უფეთქებია. ეს დავსვათ გიო იქ? ე შენ არ უნდა აიღო ერთი? ხო, აი იქ არის ერთი. აბა წავედი. აუ შენზე ფულია დაწესებული ახლა ჩემ. <coughs> იკუშ! მე წავედი ძმაო ალემაო. შეუბერეთ დიდი მთისკენ იკუშ. ვა, ე. რა მოხდა ე? შენი? ხო არ ჩამოვარდი იკა? არა. არ ჩამოვარდი, წამო ე. აუ, დიდი მთა არ. ვერც რა მოუვიდა ამაზე შეხედე. ა? რას რა მოუვიდა? დოდო ექიმი მომდევს გიო. <laughs> ეგ დოდო ექიმის ქმარია, ე. იმით ჯაჟი რომ მუშაობს. აუ ჩემი რა. აუ ბიჭო, ე. ჰა? ის ითიშება, ე. რა ითიშება კაცო? ჰა? მოტორები მითიშება. ბიჭო, ისევ დიზელი ჩაასხე რა. რამდენჯერ გეუბნები ბიჭო, ტრაქტორი დიზელს ნუ ასხავ. ჩემი არ ვარ. გიო. ა? მე წამიყვანო ძმა არ ითიშება მოტორები. მოდი პლიაჟზე დაჯექი მაშინ, მოდი. მოხვალ პლიაჟამდე? ხო. გაახალასტოვე და ისე მოდი უშ. გაიგე? კაი. დასვი სადღაცა, ბრო, დაგინახო და ეს გადმოდი. მოდი აქ მთასთანავე ვიყავ, ჩემი რა რა. ნუ წამოგეღო ეგ ძმაო. ორივეს დაგვესვა რა. კაი პუნქტი იქნებოდა ლომო. აბა სადა ხარ ე? ჰა? Mayday, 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 mayday. სადა ხარ? ირაკლი! აუ, ნახე რა ნაღლია, მეთქი რა ლავარდება ჩემი. რა ნაღლია, ნახე რა. მეთქი მართლა ვარდებოდი იქუშ? აუ. ბიჭო, შენი მოტორი ძეც აჭამს ხო იქუშ? როგორც ხედავ? ჰა? ხო ხედავ რა დღეში არის. დამელოდე რა ეს გიო. ზეთს აჭამ ძმაო? მე არა, მე არა. არა, შენ თვითონ. ბიჭო, რა პოლი გაგდის იქუშ? აუ ეხლა კი ნაღდად გაითიშე გიო. ხო? კი ძმაო. სანამ არაფერთ ქდები, აღარ მოგიახლოვდები. რაღაც მომენტებში ითიშება რა, რო ითიშება. ჰა? აუ, არ დამეჯახო იქუშ რა. რაღაც მომენტებში მეთიშება რა. ხედავ ირაკლი. დიდ მთას ვხედავ. რამდენი ხანი აღარ მინახია დიდი მთა იქუშ. წამომათ გადაუფრინოთ ე თავზე. არ დავსვათ? ჯარისკაცი. ჰა? არ დავსვათ იქუშ? დავსვათ რა პრობლემაა? ახ ბიჭო. ჩემი ითიშება და მოდი რამე ის წესს მოვიპარავ ე გინდა? დაჯდები იქ? ხო. აუ არადო, ამით მიდი რა იქნებ მოხვიდე დიდ მთამდე რა. აბა ხო, დავსვათ რა ძმაო. მოდის, მოდის, მოდის მოდი. ვახ ჩემი. დასმით მე ვერ დავსვამ, იმიტომ რომ უკვე ფეთქდება ეს, აი. მიდი დასვამ ბიჭო ჩემი, ეგ რა არის შენთვის? იგუშ. ე, მოდი გასწორი, სადა ხარ აბა ე? ცოტა ნელა მოდი, ნელა, ნელა. ამოდი, მიდი აბა იგ. აი ეგრე ძმაო, შეხედე. რა გიჟობა, რა ხები იქ თან იქ თვარე იგუშ. თვარე და ვარსკვლავები. შეხედე. მე დავსვამ, გიო. გიჟ. ოი! აგა ირაკლი, ხედავ. ხედავ თას. აბა ხარ ძმა. რა ხდება ლომო? ა? აბა დავიწყეთ ლომო. აი ეხლა უნდა დავსვათ, აი წესით. თუ არა? ეხლა ლომო, იქ. მიდი შეცდი პირველი, ე? აი, ოცა, ფეხები ისაფნა, გავშალო. <coughs> მიდი აბა. აუ ბიჭო, ჩემსაც ბოლი არის ის რა. აუ, ირაკლი, ეგ თუ დასვი, ჩემ თვალში მაგარი გიჟი ხარ ძმაო. გაიგე? დასმის თუ არა წაგიყვან ჩაგაბარებისებს ზაგიჟეში ძმაო. გაიგე? ვერა? დასმის ვარიანტი არ არის რო იცით რა. აუ, ჩემი, მე მეშვიდო. აი. მიდი! აუ, გიჟი ხარ ჩემ. ჰოპ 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 ჰოპ. აუ, ბიჭო, სიჩქარე ძალიან დავაგდეთო. სიჩქარე დავაგდე ძალიან. საღოლ იქუშ. ჯო აღარა მე სიჩქარე დავაგდე, მაგრამ იმიტომ რომ მეთქი ვაიმე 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 ვაიმე. რო დაჯდება, აუ, დაგიგორდა? დაგორდა. მეთქი რო დაჯდება, მალე გავაჩერებ. დაგორდა ძმაო. და ხო დაინახე, ხო დავსვი. დავსვი ძმაო, არ არის პრობლემა, კი. შთა ედებოდა ბიჭო, გაიგე და ვეღარ ავიყვანე. სერიოზული გიჟი ხარ იქუშ. გაიგე ძმა. თანხა ოთხი მიჭერია ძმაო ხელში რა. მოიცოდე რა. აჰა. სადა ხარ ე? ტე მოვედი. აბა ფითქო გინდა? არა და. მოიცა, ისა გაგპარო შტი? წამო. სად დავსვი ბიჭო, აი ეგ დავსვი ჩემ. ხო. დაინახე გიო? კი ძმაო. ე ვერტოლეტით ხო გამოვიძახოთ იგუშ? არ გინდა მოდი და გადავხდით პარაშუტებით, არ გინდა? არის მათ პარაშუტი. ორი ცალი უნდა იყოს. აი ცალი ბიჭო. სად ბიჭო, ესენი რატო გამიქრა აქ? მოდი, ამოდი. მე გაქვს მგონი პარაშუტი. ჰა? მე პარაშუტი მექნება, ხო? აუ, გიჟების პარაშუტი არ არის, გუშ? ჰაე. გეკა. პარაშუტი მაქვს, მოდი აი იქ არის აიღე. სად? აგე. აბა. აიღე? ბიჭო, კიჟების პარაშუტი მომიცი მეთქი. არ არის აქ, აე? აი იქ არის, აი ის აი იქ. ჩემთან არ არის ძმაო, მოიცადე აბა აქ ვნახო პარაკაიდას. აი მეთქი ბიჭო. მაქვს, წავედით? აუ, შეხერ არ აჟავარ ე? გიჟები ვარ ბიჭო. აუ მართლა გიჟისთვის ანომია ბიჭო. არიო, ეს არა. გიჟის შეხედულება მაქვს მართლა. აუ, აქედან აა არა, იქედან არა. წავედი რა რა. ესე ჩამოღრა ძმაო. წავედით იკუშ? კი. სად შევხვდეთ ეხლა, ე? თავი დაარტყი თუ რა ხმა. წავედით იკუშ. წავიდა. წავიდა. ალე ჰოპა! წავიდა. შეხედე ბიჭო. ო. წავახარ რა. კაბის ქვედან არ შემოიხედეთ ეხლა. ესე დავდგები მაინც. ეგრე ნუ შვებ, თორე მალე დაჯდები, ხო? კი. შეხედე ბიჭო. რომ დაჯდე. მოდი ჩემს კე. მაგ მომენტში რომ გააკეთე. შეხედე. დამელოდე. აუ მართლა გიჟის ისა ვარ. კაი არ ჩავმაგდო რა. დამელოდე. მოდი აბა როგორ დაგელოდო. ვაიმე ჩემი აღარ შემიძლია. წავე სოფელში დავჯდეთ რა. გაიგე? მოდი აქეთ. შეხედე. აუ რა გიჟი. იო, წავ ჩავხდეთ ეგრევე. ჰა? წან წრან წან წან. წამო ერთ ტალიადე დავითრიათ ბიჭო აქ წამო. ე, აქ ტატუების ის ხო არის, ე? ხო. ხო, ხო. მოდი ერთი შევიდეთ აქ იქუშ. ნახე გვერი მოდივარ, გიო. აბა სადა ხარ? ვარდები? არა. შენი პარაშუტი გაქრა იქუშ. წერტილივით მიფრინავ დაბლა. ვაიმე. ეგ არის იკუშ. პაპა მოგვიდა. ნახე სამ დავჯდე, გიო, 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 გიო. ელეგანტურად დავეშვი. აუ, შორს ხო არა ხარ იკუშ? აი სამ დავჯდე, გიო. ჰა? აბა სადა ხარ აი? ხედავ? ვერა, ე. ვერ გხედავ ლომო. აუ, ხედავ, დაგინახე. ხედავ ბიჭო, ელეგანტურად დავეშვი. <coughs> მაგარი ელეგანტური ხარ ტიპი ხარ ძმაო. ბიჭო, მაქანას დამithმობ. ბიჭო, მაქანა დამithმე მეთქი შენი. ბიჭო, არა და ეხლა ხო უთხარი არა? დათმე რა ძმაო, ხო ხედავ გიჟურად მაცვია. აქ არის, ე. მანდ არაფერი, დაკეტილია ე. მანდ გიჟებით შესვლა აკრძალულიაო ე, აგი რა წერია ხედავ? ირა. აუ მილიციანები აიკიდე შენ ე. მაშ იკუშ. მილიციანები რატო აიკიდე? ბიჭო, მაქანას არ მაძლევენ. წამო, აი წავიდ, აი. ჯარისკაცების იქ. მოდი. ამათ რა გონიათ იკუშ? შენ დაჯდები რულზე? ხო, მაღლა დაჯექი შენ ე. დაჯექი, მიდი. წაჯე მიდი. გარე, ხო ჯარისკაცი ხარ რა. აბა წავედით იკუშ. შეხედე. საით იდგე? აუ შეუბერე ძმაო საითაც შენ გინდა. სადმე გააჩერე და დავემშვიდობოთ იკუშ. დავემშვიდობოთ თორე ყელი მაგრამ ტკივა უკვე და ძალიან მაგრამ ახვალებს და. რა ბონდია. მე რო გამოკეთდები უფრო დიდ ვიდეოებს გადავიღებ ალბათ. მოიცა ამას ლესტერს დაურეკავ და ეგრევე მოვიშორებთ რა. ლესტერ, შეძო ველო. Hey there. აი ეგ არის. Can I help you with? აი მომეწონა ეგ იდეა, მომეწონა ირაკლი. ელიაზე დავემშვიდობოთ, ხო? Okay, leave it with me. ელეგანტურად. დაიცა ბიჭო. აუ, წამო აი კუნძულზე დავემშვიდობოთ. მად მივდივარ ზუსტად. მიდი ლომო. შეხედე. აუ რა გეჟე ვარ ეგუშ. შეხედე. რა მაგრას ხარ ე? შეხე ლომო. აუ შენ ბეწვებს გვიცავა რა. კაი აღარ გამარწინო ბიჭო მახვალებს უმზუ. შეხედე იქ. ჩაქრება რომ შევიდე. ჰა? სადი აბა? აი იქედან ეგრევე. ადი აი აი მუხასთან გააჩერე რა. ხო. აი ეხლა კომენტარში დამიწერე ეგ მუხა არ არისო. ნაძვი ხოა? არც ნაძვი არ არის. ბუჩქი. აუ, შენ და ამ ბუჩქი გამიჩერე რა. აქ შეაჩერე. აუ, ნახე რა გამიჩალიჩა რა. რა გამიჩალიჩა შეხედე რა. ჩემეც რო გადმოვყივი. წავედი მე პლიაჟზე აი გოშ. რა იქნა ის აი? უნდა აუ, მეგატოვა. ეხლა ჩაკვიდე სად არის, არ გაინტერესებს? რა კაცო? შეხედე სად არის აგე დაბლა ე? აა, აგე ხო დაბლა. ხედავ? კი. წავედი, ამოდი ე. ადი მაღლა, ადი მაღლა, ადი მალე, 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 მალე. ბიჭო, ბიჭო. აუ, კვდები გიო. ბა. რა სადა კვდები კაცო, ამოდი მაღლა. დაიხრჩვი? არა. არ დაიხრჩვე ბიჭო, არ გადამახარხარო ეხლა. მალე. ბიჭო, ასასვლელი სად არის ასასვლელი ბიჭო? ჰაი. ეგ არის. ჰა? გიჟების კუნძული გოშ. გაიგე? აი ეგ არ ვიყავით. ირაკლი, ამას ქვია ძმაო დღეიდან გიჟების კუნძული. აი ეგ არ ვიყავით აქ რო დაგვიჭირეს? აი ეგ ვიყავით ზუსტად. სად რო დაგვიჭირეს? აი ეგ. აა, ხო, ხო, კი. ბიჭო. აი ეგ სოკვებს რო კრეფავდით, არა? ჰა? სოკვებს რო კრეფავდით. შეხედე იგუშ? აი მე ირაკლი. ესე უნდა გააკეთო ბიჭო, გიჟები ვარ აი ეს. ცოტა ცხვირი მიფხანება რა. აი ესეთ პოინტში უნდა გააკეთო. აი მენა ხელებს რო შენ ეგრე გისწორდება, მე ესე მისწორდება. კოღო შემიფრინდა ნესტოში ირაკლი და ცოტა მეფხანება ეს პონტში. მოდი ბიჭო, დღეს ჩვენ აქ დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის! კარგად ბრძანდებოდეთ.